ძალიან დიდი არის ხოლმე სხვადასხვა ჯანდაცვითი ხარჯები. არა მხოლოდ ის, რომ დავუშვათ სერვისი ჭირდება და რაღაც თერაპიები, ხო შეიძლება, არამედ აი მოვლის, ჯანმრთელობის დაცვის სერვისები ჭირდება ძალიან ბევრი და მოცდენა ხო მშობლის თუ სხვა ოჯახის წევრის ასევე ძალიან დიდია და ზოგადად ტვირთი ხო, ანუ ჩვენთან არ არის ნორმალურად ეგრეთული შობულების თანხა არ გადაიხდება თითქმის, ნუ შეიძლება ხელფასის ხელა არ არის ნებისმიერ შემთხვევაში და ანუ ეს შეიძლება სახელმწიფომ განიხილოს, რომ თუნდაც 2 წლამდე ეს უნივერსალური ბენეფიტი შემოიღოს ბავშვებისთვის. დროთი მართლა თითქმის ყველა სჭირდება ჯანდაცვითი ჩარევები, რომელსაც შეიძლება ჰიპერტონიაც ძნელად ჰქონდეს, რომელიც მეორე დარეგულირდება და არ იქნება პრობლემა, ეს პირველი რამდენიმე თვე თუ წელი ზენეზური პრობლემა იყო.